დავით 16 გობლი დარჩენილი ვარ 4 ახლო ხანში გახდება ნასოფლარი ეს ადგილები. კარზე დადებული ბოქლომების რაოდენობა აქ ყოველწლიურად მატულობს. სოფელ ტომაშეთში დარჩენილთა შორის ძირითადად მოხუცები არიან. ახალგაზრდები სამსახურისა და მომავლის პერსპექტივის საძებნელად ქალაქში მიდიან. ტომაშეთის ყველაზე პატარა მკვიდრი 10 წლისაა. ამდენად სოფლის სკოლას წელს პირველ კლასელი არ ჰყავს. სკოლა მოსწავლეებს ერთდროულად სამი სოფლიდან იღებს, თუმცა მათი რაოდენობა 11 ბავშვს ვერ ცდება. სკოლაში წელს არც მესამე კლასელი ეს ყველაფერი განაპირობა, ცხოვრება ძნელი არის აქ უკვე, მიუს ზამთარი ისიც დიდი, გზები არის მიუსვლელი. ახალგაზრდებს სამუშაო რო არა აქვს, ხელშეწყობა რომ არა აქვს, ზით არ ჩინონ ოჯახები, ამიტომ ისინიც მიდიან ქვევით სამუშაოდ. უნდა მივცეთ საშუალება, რომ ამ ახალგაზრდებმა დარჩნენ და სოფელ შეხედონ ზასას და ყველაფერს. ქალაქში საცხოვრებლად შუახევიდან წელს 65 კაცი ჩამოვიდა. როდესაც ეს ამბავი მერიამ მოიკვლია, მათ მთაში მაცხოვრებლის სტატუსი მოუხსნა. ბოლო ორი წლის განმავლობაში შუახევში მთაში მცხოვრებთა სტატუსი 240 პირს შეუწყდა. შორს ვართ იმ აზრისგან, რომ მხოლოდ ეს დათქმები და ეს შეღავათები გადაჭრის იმ პრობლემებს, რომელიც მათ შორის მიგრაციას უკავშირდება და სოფლებს. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი. ესეც პირდაპირ არის დაკავშირებული დეცენტრალიზაციის საკითხებთან, მეტ რესურსებთან, როგორც ფულად, ისე უფლებამოსილების რესურსებთან. ამიტომ ჩვენ, როგორც საკანონმდებლო ისე აღმასრულებელი ხელისუფლება, ამ საკითხს ამ ერთიანი პაკეტის ფორმატში განვიხილავთ. ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით 2020 წლამდე უნდა დასრულდეს მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირების პროექტი, ასევე ხულო ადიგენის გზის მშენებლობა. ინფრასტრუქტურული პროექტები სწორედ ემსახურება იმ მიზანს, რომ მოქალაქეებს შეუქმნას ერთის მხრივ იქ ცხოვრების წინაპირობა და მეორის მხრივ მოტივაცია, რომ იქ გაჩნდება ახალი სიცოცხლე, ახალი მიზიდულობის ცენტრები. ხელშეუწყოს ამოსახლების დამაგრებას, როდესაც დღეს მიმდინარეობს გაზიფიკაცია მთიან აჭარაში. გაზიფიკაცია, რომელიც ალბათ 2020 წელში დასრულდება. რამდენი ადამიანი ტოვებს მთას ყოველწლიურად, ამას არავინ ითვლის. ადგილობრივ თვითმმართველობებს ასეთი მონაცემები არ აქვთ.